სახელითა მამისა და დაძისა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს თითოეული წირვისათვის. ჩვენ მოვისმინეთ სახარება დღეს, სადაც ისევ და ისევ ჯვართან დაკავშირებით არის. თქვენ იცით, რომ ორი დღის წინ იყო ჯვართამაღლების დღესასწაული, რითაც ეკლესიამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა ჩვენი სულიერი ჯვრის ტვირთვის შესახებ. და დღესაც მაცხოვარი ამბობს სახარებაში, რომ რომელმან არ უარყოს საკუთარი თავი და არ აიღოს თავისი ჯვარი, ასეთი ვერ შემომიდგება. და თუ იმას უნდა, რომ აიღოს, შემომიდგეს, უნდა უარყოს თავისი თავი, აიღოს ჯვარი და შემომიდგეს მე. ესე იგი, რას ნიშნავს საკუთარი ჯვრის ტვირთვა? ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ თეოფანე დაკუდებულის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ რა არის ჯვრის ერთი ფრთა. ერთი ფრთა არის ჩვენი განსაცდელები, მეორე არის ჩვენი ვალდებულებები ადამიანების წინაშე, ჩვენ ყველა ადამიანთან, ჩვენს ნაცნობთან გარკვეული პირობით ვართ შეკრული, გარკვეული ვალდებულება გვაკავშირებს. და მესამე ფრთა, ეს არის ჩვენი დაცემული ბუნება. აი, სწორედ ამ დაცემულ ბუნების უარყოფაზე არის საუბარი, რის შემდეგაც უნდა აიღოს ადამიანმა საკუთარი ჯვარი. ჩვენ ვიცით, როგორი რთულია, მაგალითად, აი, გვაქვს ბუნება ნაყროვანებისა და გვინდა, რომ რაღაცა თავშეკავება გამოვიჩინოთ, მაგრამ ისევ ამ ცოდვაში ვარდებით. მერე მეორე დღიდან, ახლიდან ვიწყებთ, მაგრამ მაინც ვარდებით ამ ცოდვაში. ანუ ეს პროცესია, ბრძოლა არის ჩვენ საკუთარ თავთან. ჩვენ გვინდა, რომ ასე არ იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ვარდებით. ხშირად ჩავარდებით მრისხანების ცოდვაში, გამოვალთ მდგომარეობიდან, მერე ვნანობთ, მაგრამ ისევ ახლიდან ვიწყებთ, მაგრამ ისევ ვარდებით ამ ცოდვაში. ან მაგალითად, არ გვინდა ვინმეს ის შეგშურდეს, მაგრამ მაინც გშურს. არ გვინდა რაღაც დაგვენანოს და მოწყალე ვიყოთ, მაგრამ მაინც გვენანება. ან ეს არის ის ჩვენი დაცემული ბუნების გამოვლინება, რასთან ბრძოლაც უწევს ადამიანს, რაც უნდა უარყოს ადამიანმა. ანუ უარყოს ძველი კაცი, უნდა განახლდეს. და ეს საკმაოდ მძიმე არის ადამიანისთვის. მე ვამბობ ადამიანს, რომელიც მორწმუნეა და ფიქრობს, რომ ეს მას დაღუპავს და ცდილობს, რომ ამ ყველაფრისაგან გათავისუფლდეს. თორემ მე არ ვამბობ ადამიანზე, ვისაც ეს სულაც არ აინტერესებს და ვერც კი ხედავს ამ თავის ცოდვით მიდრეკილებებს. მას გონია, რომ ეს მოუნდა, უნდა გააკეთოს. ახლა ის მოუნდა, ახლა ისიც უნდა გააკეთოს. მაგრამ მორწმუნე, რომელიც სახარების შუგზე უყურებს თავის თავს, მან იცის, რომ ეს არ არის კარგი, ეს მას დაღუპავს. ეს იჭერს, მიწაზე აკავებს ადამიანს და ზეცისაკენ ვერ იხედება. და სახარების შუგზე მეთქი, რომ ვთქვი, აი, წარმოიდგინეთ, ჩვენ შეიძლება რა რომელიმე ადგილს შევხედოთ და ვთქვათ, რომ ეს ადგილი არის სუფთა. მაგრამ საკმარისია იქ მზის სხივმა შეანათოს, რომ დავინახავთ, იქ არის მტვერიც, იქ არის ობობის ქსელებიც და არის სიბინძური. და თუ ეს არ შეანათებს, მაშინ ჩვენ გონია, რომ ის ნახე რა კარგია სუფთა. აი, რომელიმე კუთხე შეგიძლიათ აიღოთ და რაიმე შეანათოთ, შეიძლება იქ გამოჩნდეს, რომ არ არის ეს სუფთა. და ასეა, რომ სახარების შუგზე რომ ჩვენ თავს შევხედავთ, წმინდა მამათა ნაშრომების შუგზე რომ შევხედავთ ჩვენს თავს, აღმოაჩენთ, რომ არც ისეთი კარგები ვართ, როგორც ჩვენ რო გონია ჩვენი თავები. იმიტომაც არის, რომ ქრისტიანი თავის თავს, როგორც ამბობს პაისი ათონელი, არ უნდა ადარებდეს ამ წუთი სოფლის ადამიანებს. იმიტომ რომ შეადარებს რა, ჩავარდება ამ პარტავნებაში. იმიტომ რომ მას შენ არ უნდა ედრებოდ, ჩვენ უნდა ვედრებოდეთ წმინდანებს და დავინახავთ, რომ იქამდე ჯერ ბევრი გვაკლია და ჩვენში შენარჩუნდება სიმდაბლე.
მაგრამ საჭირო რომ აი ამ შუგზე შეხედოს ადამიანმა სახარებისეულ სარკეში ჩაიხედოს და დაინახოს რომ მრავალი რამ ჯერ კიდევ არის გამოსასწორებელი მრავალი გამოვლინება არსებობს ჯერ კიდევ ჩვენი დაცემული ბუნებისა და ეს ყველაფერი არის ჩვენი საზრუნავი ჩვენი საშრომი ამას ჩვენს მაგვირად ვერავინ ვერ გააკეთებს ეს არის ჩვენი ბრძოლა ეს არის ჩვენი ცხოვრება როგორც მორწმუნეების მეორე ეს არის ვალდებულებები ადამიანების მიმართ ვალდებულება სამშობლოს მიმართ და ვალდებულება ღვთის წინაშე რა ჩვენ გვაკისრია და როგორც მოციქული პავლე ამბობს ადამიანმა თავისი ვალდებულება უნდა შეასრულოს არა როგორც ადამიანის მიმართ არამედ უპირველესად ღვთის მიმართ ისე უნდა აკეთებდო ის ამბობს როგორც უფლისას გააკეთებდი მარტივობითა გულისათ ანუ გულ უბრალოებით და არა როგორც ადამიანისა დღეს რომ ეს ჩვენს ქვეყანაში მუშაობდეს ეს პავლე მოციქულის სიტყვები და ადამიანები ამის მიხედვით აწყობდნენ თავის სამუშაოებს მაშინ აღარ იქნება მრავალი მიფუჩეჩებული და რაღაცა ვალდებულების გამო მხოლოდ გაკეთებული საქმე არამედ იქნებოდა გულიანად გაკეთებული საქმე და ხელმეორედ აღარ იქნებოდა მრავალი გაკეთებული ყველამ თავის გულში უნდა ჩაიხედოს რა თქმა უნდა ამ მხრივ შეიძლება დააშავოს მასწავლებელმაც ექიმმაც მღვდელმაც ხელოსანმაც და ყველამ შეიძლება დააშავოს ამ მხრივ და ის თუ გააკეთებდა არა თავისი დამქირავებლის დასანახად ხოლოდ არამედ ეცოდინებოდა რომ ღმერთი მის გარეშე ცხედავს მაშინ ის გააკეთებდა ყველაფერს გულიანად ისე რომ უკან მიბრუნება მას აღარ დაჭირდებოდა სახელმეორე საქმე აღარ იქნებოდა გასაკეთებელი თუმცა ეს რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ჯვარზე ვსაუბრავ და ჯვარი სიმძიმეა ჩვენთვის და ეს პატიოსნად გაკეთებაც სიმძიმეა ჩვენთვის ღირსეულად გაკეთება სიმძიმეა ჩვენთვის იმიტომ რომ ძალიან იოლია მიაგდო და როგორც არის ისე გააკეთე მაგრამ ყველა დეტალი პატიოსნად კეთილსინისიერად გააკეთო ეს არის რთული და ეს არის კიდევ ჯვრის ერთი ნაწილი და მესამე ეს არის ჩვენი განსაცდელები განსაცდელები რომელიც არც ერთ ადამიანს არ გვაკლია და შეიძლება ითქვას რომ მადლობა ღმერთს რომ არ გვაკლია ჩვენ რომ განსაცდელი და საწუხარი არ გქონდეს ღმერთი სულაც დაგვავიწყდება ამას წინათ საუბრობდით ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობდა აი ყოველთვიურად რაღაცა კომუნალური გადასახადი უნდა გადაიხადო მერე იქ ბავშვის სწავლების მერე ის და უამრავი რაღაც და არიცი თვითონ თემდე გახვალ თუ არა და მადლობა ღმერთს ამისთვის ეს რო არ იყოსო ღმერთის უნდა გავიწდება შენ რომ ვიცოდე რომ ყველაფერი ისედაც მოგვარებული იქნება ჯერ ისედაც რამდენჯერ გახსენდება ღმერთიდან ახლა სულ რაღაში დაგჭირდებოდა მერე მისი დახმარება ასე რომ ყოფილიყო და ვიქნებოდით ასე წუთის ოფეში წუთიერად თითქოს კარგად მაგრამ მარადიულობის თვალით თუ შევხედავდით ყველაზე უფრო უბედურები ვიქნებოდით ამიტომ ეს განსაცდელები ჩვენ რო გჭირდება ეს ღმერთმა განაარიცის და განსაცდელი ადვილია მისთვის ვინც თავის თავს ამ განსაცდელის ღირსად თვლის აი როგორ ამბობს რას ნიშნავს საკუთარი ჯვრის აღება ეგნატე ბრიანჩანინოვი ასე ამბობს საკუთარი ჯვრის აღება ნიშნავს ჩვენი თავი ჩვენზე მოწეული განსაცდელების ღირსად ჩავთვალოთ კი არ ვთქვათ რომ ეს მე რატო მომივიდა რაღა მე დამემართა არამედ ვთქვათ რომ ეს მე იმიტომ დამემართა რომ მე ამის ღირსი ვარ და უარესის ღირსიც ვარ მაგრამ როგორ იტყვის ადამიანი რომ უარესის ღირსი ვარ თუ იმ რაც წეგამთქვით სახარებისეულ სარკეში არ ჩაიხედავს და თავის თავი ყველაზე კარგი ჰგონია მაგრამ თუ ჩაიხედავს და ნახავს რომ სიგნით ეშმაკებს კარგი ბუდე მოუწყიათ და ჩვენ ამ ბუდეს სახურავი დავაფარეთ რომ ისინი კარგად იყვნენ იქ მოკალათებულები
მერე მიხვდებით, რომ ჩვენ ღირსი ვართ იმისა, რაც ჩვენს თავზე ხდება. არამედ ის უნდა გაყარო შენი გულიდან და იქ ქრისტემ უნდა დაიმკვიდროს ადგილი. როგორ ამბობს დღევანდელ სახარებაში მაცხოვარი, როდესაც მას ერთ-ერთი ჯულის მეცნიერი გამოსასწრელად ეკითხება, რომელია ყველაზე დიდი მცნება? ის ამბობს: შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლითა გულითა. ის არ ამბობს ნახევარი გულით, გულის მეათედით, მთელი გულით უნდა შეიყვარო. მაგრამ როგორ შევიყვარო ჩვენს გულში, რომ ეშმაკები ჩავუდებულან და ჩვენ მათ ხელს ვაფარებთ, არ გვინდა რომ იქიდან წავიდნენ? ნუ ამას ახლა ესე აშკარად არავინ არ იტყვის, რომ არ მინდაო, მაგრამ რომელიმე ცოდვა რომ შეგიყვარდება და მის გარეშე არ შეგიძლია, განა ხელს არაფარებ. ლოცვა რო გეზარება ადამიანსთან, რო არ ცდილობ, არ იტანჯები ამის გამო და რო შეეგუები, რომ მოდი მაინც ვერ ვაკეთებ და რა ვქნავ, განა შენ თვითონ არაფარებ ხელს იმ ეშმაკებს? შენ უნდა ადგენ, იტყვი დაღლილი ვარო, ადექი და დაგეძინო სიმწიგნზე და ღმერთი ამას ჩაგითვლის შენ გამარჯვებად. რომელია გამარჯვებული? რომელიც ბრძოლის ველიდან გაიქცევა, თუ რომელიც ბრძოლის ველზე დაეცემა? აი რო დაეცემა, ეს არის გამარჯვებული. სამასი არაგველი დღეს ვინ იტყვის, რომ დამარცხებულია? ისინი გამარჯვებულები არიან მარადიულად. ხო და ადამიანის თუ იტყვის, რომ მოდი რა ვქნა, მაინც არ შემიძლია, მაშინ რა გამო? ადამიანი იტყვის, არ შემიძლია მარხვა, არ შემიძლია სახარების კითხვა, არ შემიძლია ტაძარში სიარული, ხშირი ზიარება და შევეჩვია ამ ყველაფრის. ესე იგი, ამდენი ეშმაკი ჩავაბრუნე. ზოგი იტყვის, რა ვქნა, მე ასეთი ვარ და ხო და ამასეც ეშმაკი ჩაგვაგონებს, რომ ასეთი ხარ. მაშინ რაღა არის სულიერი ფერის ცვალება? მაშინ არ არსებობს სულიერი ფერის ცვალება. თუ ადამიანი იტყვის, რომ მე ასეთი ვარ, ზოგჯერ სხვაზეც ამბობენ ხოლმე, ეგ ეგეთია და არ შეიძლება. რატო? შენ თუ იმედი გაქვს, მოდი ხარ აქ და აღსარებას ამბობ, ეზიარები, რომ შეიცვალო, უკეთესი გახდე, განიღმრთო. თუ შენთან დაკავშირებით იმედი გაქვს, რომ შეიცვლები, ის რატო არ შეიცვლება? რა, ღმერთი მიკერძოებულია შენ შეგცვლის, გამოგასწორებს და მას ვერა? შენ სხვანაირი შვილი ხარ ღმერთისა და ის სხვანაირი შვილია? ეს როგორ არის? არამედ ისიც შეიცვლება, ვინც მოინდომებს, ვინც იბრძოლებს, ვინც ხელებს არ ჩამოუშვებს და არ დანებდება, ყველა შეიძლება რომ შეიცვალოს. მაგრამ ვინც ხელებს ჩამოუშვებს, თუნდაც რომ წლები ჰქონდეს ტაძარში, დამსახურება ჰქონდეს წლებისა, ხელებს თუ ჩამოუშვებს, ის შეიძლება მაშინე დაიღუპოს. თუ ჩათვლის, რომ მე უკვე რაღაცას მივახცი და სახარების ეულ სარკეში თუ ჩავიხედავთ, ის არასოდეს უფლებას არ მოგცემს, რომ ჩავთვალოთ, რომ მე უკვე რაღაცას მივახცი, ის ყოველთვის ჩვენგან მეტს მოითხოს და კიდე უფრო წინ წასვლას გვაიძულებს კარგი გაგებით. ანუ დაგვანახებს, რომ ჯერ კიდე ბევრი გვაგებია. რამდენჯერაც არ უნდა ჩაიხედო, იმდენჯერ დაგანახებს ამას, თუ რა თქმა უნდა ჩვენი სინდისი გამართულია და სწორად მუშაობს. იმიტომ რომ უფალი თითოეულ ადამიანს მოუწოდებს გამოსწორებისაკენ და იმედს არავის არ უკარგავს. ნახეთ, აი დღევანდელ სახარებაში ერთ-ერთი ფარისეველი სიმონი სთხოვს მაცხოვარს, რომ წავიდეს და მასთან ერთად პური ჭამოს. მაცხოვარი შედის მის სახლში ისევე, როგორც არ უკადრისობდა არც ცოდვილების, არც ფარისეულების, არავისთან მისვლას არ უკადრისობდა, იმიტომ რომ ყველას საცხოვნებლად მოვიდა მაცხოვარი. და შედის და იმ ქალაქში იყო ერთ-ერთი ცოდვილი დედაკაცი, რომელიც ცნობილი იყო მთელი ქალაქისთვის, რომ ეს ცოდვილი დედაკაცი. და შემოვიდა მათთან სახლში და დაიწყო მაცხოვრის ფეხების კოცნა. ტიროდა, ცრემლით უსველებდა ფეხებს, თმებით უმშრალებდა. მოიტანა ძვირფასი ნელსაცხებელი და სცხებდა. და ეს სიმონი თავის გულში ფიქრობს: ეს რომ წინასწარმეტყველი იყოსო, ნუ ისინი ჯერ ღმერთად ვერ აღიქვამდნენ, ზოგი წინასწარმეტყველად აღიქვამდა, ზოგი გალილეელ მოძღვრად აღიქვამდა და ასე შემდეგ. ეს რომ წინასწარმეტყველი იყოს, მიხვდებოდა ვინ და როგორი დედაკაცი ეხება მის ფეხებს,
და მაცხოვარი მის გულის ფიქრებს საშკარაოზე გამოიტანს და ეტყვის: სვიმონ, რაღაც მაქვს შენთან სათქმელი და მითხარი მოძღვარო. ერთ კაცო ორი მევალე ჰყავდა, ერთო 500 დრაკანი ემართავ და ერთს 50. და რადგან არც ერთს არ ქონდა, ორივე საპატია. შენ როგორ ფიქრობო, ვის უფრო მეტად ეყარება? სვიმონი ამბობს: რომელსაც 500 აპატია. მართალი ხარო, სწორად განსაჯეო, მაცხოვარი ეუბნა. მიუბრუნდა დედაკაცს და ისევ სვიმონს ეუბნება: აი, შემოვედიო შენ სახლშიო და არ მეამბორეო. ანუ ამითი, რასაც ახლა მე ჩამოვთვლი, ის ახსენებს მათ ტრადიციულ ჩვევებს, რაც ისედაც უნდა გაეკეთებინა ამ სვიმონს სტუმრის დახვედრის დროს. შემოვედიო შენთანო და არ მეამბორეო. ეს კი რაც შემოსულაო, არა დასწრების ამბორის ყოფად ფეხთა ჩემთავ, ანუ არ გაჩერებულაო, სულ მეამბორება ფეხზე. შენ ზეთი არამცხეო, ამან კი ძვირფასი ნელსაცხებელი მცხო. შენ ფეხებისთვის წყალი არ მომიტანეო, რომ დამებანაო, ესეც მათი წესი იყო. ეს კი თავისი ცრემლებით ბანს ფეხებს და თავისი თმებით მიმშრალებს. ამიტომ გეუბნები შენო, რომ მას ბევრი მიეტევაო, რადგან დიდად შეიყვარაო. და შემდეგ იქ ბუზგუნებენ სხვა ხალხი არიან იქ და ვინ არის ეს, რომ ცოდევს მიუტევებს? და მაცხოვარი მიუბრუნდება დედაკაცზე, ეტყვის, რომ სარწმუნოება მან შენ, მან გაცხოვნა შენ, წადი მშვიდობით. აი რა იყო, რაც მას ცოდევს მიუტევებდა? რწმენა. რწმენა და იმედი, რომ მაცხოვარს შეუძლია, რომ მიუტევოს. და ასე რომ ამითი რა ჩანს, რომ ჩვენ რო გონია, რომ კარგები ვართ და სხვა ცუდია, შეიძლება ის სხვა ჩვენზე წინ დადგეს სასუფევლისკენ მიმავალ გზაზე. ამიტომ არავის არ უნდა გადაუწურო იმედი, ვინც ეცდება, ღმერთი ყველას მოიყვანს. განა ჩვენ ღმერთმა არ მოგიყვანა, თითოეული ჩვენგანი ჩვენით მოვედით და ღმერთი ყველას მოიყვანს. თავარია სინანული ჰქონდეს. და სინანული კი ნიშნავს იმედს, რომ ღმერთი აპატიებს, რწმენას, რომ ღმერთ შეუძლია აპატიოს ადამიანს, და გადაწყვეტილებას, მტკიცე გადაწყვეტილებას, რომ ამ ცოდვას აღარ მიუბრუნდება ადამიანს. რა თქმა უნდა, დაზგოული არავინ არ არის და ყველა შეიძლება იგივე ცოდვაში ჩავარდეს და არაერთხელ, მაგრამ ჩვენი განწყობა უნდა იყოს ის, რომ ჩვენ აღარ უღალატოთ ქრისტეს. და თუ მაინც მოხდა და ჩავარდებით, ეს უკვე ჩვენს მიერ ქრისტეს ღალატი არ იქნება. იმიტომ რომ ღალატი მაშინაა, როცა ჩვენი გონებით ვამბობთ უარს რწმენაზე და ჩვენ გონებით, ჩვენი წინასწარ მოფიქრებით ამა თუ იმ ცოდვას ვაკეთებთ. ხოლო შემთხვევითი ცოდისაგან დაზღვეული არავინ არ არის. ასე რომ ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ ძალა, რომ ავიღოთ ჩვენი ჯვარი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, განსაცდელებით, ჩვენი ვალდებულებებით და ჩვენ დაცემულ ბუნებასთან ბრძოლით მჟღავნდება და ჩვენ მოგვანიჭოს ღმერთმა ძალა, რომ მისი სახელის გამო არასოდეს არ შეგწყვეს. აი დღევანდელ სახარებაში რა თქვა მაცხოვარმა, რომ ვისაც შერცხვება ჩემი ამ მემრუშე თაობასთან, ჩემი და ჩემი სიტყვებისა, მას ძეკაცისაც შეარცხვენს მეორედ მოსვლის ჟამს. ეს რას ნიშნავს? აი გავიგონია, რომ სუფრაზე ვიყავი და მარხვა დავარგვია, იმიტომ რომ უხერხო მდგომარეობაში ჩავართ. ესე იგი, ქრისტიანი ვარდება უხერხო მდგომარეობაში, იმიტომ რომ მარხულობს. შენ რა თქმა უნდა საზეიმოდ არ უნდა გამოაცხადო, რომ მარხვაზე ხარ, მაგრამ თუ მაინც გაიგეს, რომ მარხულობ, ამის გამო კი არ უნდა ჭამო ის, რასაც ხვები ჭამე. შენ უნდა თქვა, რომ მარხვაა ეხლა, კი არ უნდა თქვა, რომ მე ვმარხულობ. მარხვა და ეს მარხვა შენთვისაც არის, შენი თავი რომ მორწმუნე გონია, ქრისტიანი რომ გონია. ჯერ საერთოდაც უნდა ერიდებოდეს მორწმუნე მარხვაში დაბადების დღეებზე და სუფრებზე სიაროს, მაგრამ იმის გამო რომ იქ მივიდა, არ უნდა დაიწყოს იქ ყველაფრის ჭამა. იმის გამო რომ სხვები, ესე იგი, უსინდისოდ და არაკეთილსინდისი ერთად იქცევიან, მე რატო უნდა მომერიდოს, რომ პატიოსნად მოვიქცე? იმიტომ რომ ისინი ამას თვლიან უკვე ჩამორჩენილობად. ვიღაცა იტყვის: დაგდებულს დაინახავენ და
არა იღო იტყვია. ვიღაც პატიოსნებას გამოიჩენს, არა იღებს. და ამას პუტინოს უწოდებენ, რომ როგორ არა იღე ისო, ვინ დაგინახავდა? ვინ დაინახავდა და ღმერთი დაინახავდა? ასე რომ, ჩვენ არასოდეს არ უნდა შეგწყვეს იმისა, რომ მორწმუნეები ვართ, რომ პატიოსნად ვიქცევით, მით უმეტეს ეს ახალგაზრდებს ეხებათ. შეიძლება ჩავარდნენ ამა თუ იმ წრეში, სადაც ყველა რაღაცას იზავს, უწმინდურს და მას არ უნდა შერწყვეს, რომ ის წმინდად დარჩეს. თორემ ღმერთი შეარწყვეს მას თავის დროზე და ჩვენ ამის უნდა გვეშინოდეს. ერთმა დაგლოცოთ და გაგახარეთ. შეგახსენებთ, რომ ხვალინდელი დღე არის ჩვენი ნათლულების დღე ამ ტაძარში. ესე ჩვენი ჯვარია, ჩვენი სატვირთავი ჯვარი. ჩვენ ხო ვიტვირთეთ და ავიღეთ, რომ ნათლიები განხვდარიყავთ, ხო გიხარო და ხო დაგლოცეს სუფრაზე. ხო და ეხლა ჩვენ უნდა ვიტვირთოთ ეს ჯვარი და ჩვენ ნათლულებზე უნდა ვიზრუნოთ. ერთმა დაგლოცოთ და გაგახარეთ.